გოგი იმას აკეთებს, რომ 200 ლარიანს გადარჩითო და უფასოდ დაგიკანონეს მიწები? კი, საბუთი მოგცა ეს ჩვეულებრივად? არა, ესა მე ტელეფონის ნომრები დაწერეს და მესიჯით მოგივათო თუ ისაო, რა დაგიკანონება თუ რა ვიცი. მთელ სოფელში ეგრე მოხდა? კი, ეს გუშინა, დღესაც აქ არიან, ზემოთ არიან ისინი. და მნიშვნელობა არ აქვს, რამდენიმე ესეთი გაქვს მიწა, სულ ყველას უკანონებენ, ესე. ხო, ახ იცი რა არის, ეხლა აქ რავი, ეხ ზღრიოკზე, ზავი ზედან გადაიღეს და 53 მიასრედიაო და მეც გამიკვირდა კაცო 53 რას ასარგებლობ მე ახლა არაფერს არ ასარგებლობ, ხრიკი გახედი ახლა რა უნდა ვისარგებლო და გამიკვირდა კიდე რაც უნდა მეთქვა გუშინაც და უფასოდ გიკანონე. ესაო იქიდან გადაიღეს მაღლიდანაო და იქ არის დახაზული ეგრეო და ახლა რა ვიცი მე არ მინდა ამდენი რო ჩაწერონ ახლა რა. თუ უფასოდ გიკანონებენ რა პრობლემაა? ხო და ეხლა მე გადასახადი რო იყოს. ამ მიწის გადასახადი. ხო, აბა რა, 53 რა თმიდა მე რო გადამესახადი მოვიდეს და გადამახდენონ ეხლა მე რა სარგებლობა მომაქვს არაფერი. ეს რაც მაქათი მიასედი რაც ირწყუა. ის ქვემოთა მაქვს და იმითა რა უნდა გადავიხადო, რითი უნდა გავყიდო, არა უმუშავარი ხალხი ვარ და არ ვიცი, ჩემამდე და ვინა ვარ, ვინ გიკანონებენ, საიდან იყვნენ ისინი? არა, გორიდან იყვნენ, ეს გამგებელი დასდებდა ჩვენი.